ოზურგეთის მუნიციპალიტეტში კანონის დარღვევით ხეების მოჭრა გადაბელვა გრძელდება. ამჯერად დრამატული თეატრის უკანა მხარეს, სადაც პარკის რეაბილიტაციას მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, სამი ჭადრის ხე მუნიციპალიტეტის მერიის დაქვემდებარებაში მყოფმა სერვის ცენტრმა გადაბელა. როგორც ირკვევა პროექტი, რომელიც პარკის რეაბილიტაციას მოიცავს, არ ითვალისწინებს ასლოვანი ხეების მოჭრას და გადაბელვით სამუშაოებს. აღნიშნულ სამოქალაქო აქტივისტი, იურისტი გრიგოლ მახარაძე გვიდასტურებს, რომელიც პროექტს კარგად იცნობს. პარკების რეაბილიტაცია არის ის საკითხი, რასაც ჩვენ უკვე არაერთი წელია ოზურგეთში ვაყენებთ, როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლების წინაშე და უამრავ ჯერ გვაქვს მიმართული, მათ შორის წელსაც ორშაბათს ოზურგეთის მერიაში შევარ რეკომენდაციები შემდეგი წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით და ერთ-ერთი რეკომენდაცია ზუსტად იქნება ქალაქში პარკების და სკვერების მოწყობა, რომ ყველა უბანში იყოს, მაგრამ პარკის გაკეთება არ არის ხეების მოჭრა და გადაჭრა, პარკი არ არის დაბეტონებული სივრცე მხოლოდ და ჯანსაღი და ზრდასრული ხეები უნდა იყოს შენარჩუნებული, სადაც არ არის იქ კიდე ახალი უნდა დაირგას. ეს არის მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ რა თქმა უნდა გამონაკლის შემთხვევაში ხდება ხის მოჭრაც, გადაჭრას და ასე შემდეგ, მაგრამ ამას გააჩნია თავისი წესი, რომელი წესიც ამ შემთხვევაშიც დარღვეულია, მაგრამ აქ უფრო მთავარი არის ის, რომ კონკრეტულად ამ პარკის რეაბილიტაციის პროექტი არ ითვალისწინებდა ამ კონკრეტული ორი ხის გადაჭრას, არც მოჭრას. ეს ორივე ხე არის ნახაზზე პარკისა და ეს უნდა შენარჩუნებულიყო. ქალაქის ცენტრში ჭადრების ჭრას არაერთი საზოგადოებრივი ორგანიზაციის წევრი გამოეხმაურა და აღნიშნულთან დაკავშირებით პროტესტი გამოთქვეს. გვეწოდეს ინფორმაცია, რომ ოზურგეთის ცენტრში თეატრის უკან არის უნიკალური ხეები მოჭრილი. გამოვედით ადგილზე, გარემოს დამცველები, და ნახეთ, რომ აქ არის სამი ხე, ესე იგი დამორილი, რომელიც ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ მოჭრილია. ეს უნიკალური ხეები იაკობ მარის დარგულია ჯერ კიდევ გურიელების დროს და უნიკალურ ოზურგეთლებს თავი მოგვაქვს ჩვენი ბაღით და პარკით და ვაშენოთ ისე, ნუ გამშუშავთ და ნუ გადავაშენებთ ამ უნიკალურ ხეებს. არ შეიძლება ისე ვაშენოთ, რომ არ მოიჭრას ხეები და არ მოხდეს ვანდალიზმი? არ შეიძლება. აუცილებლად პასუხს მოხდოთ, ვინც გააკეთა ეს, აუცილებლად. სერიოზულად გვაქვს პროტესტი იმასთან დაკავშირებით, თუ მოიცავს ამ პარკის რეაბილიტაცია მწვანე საფარის და ხეების დაზიანებას, იმიტომ რომ ხეები და მწვანე გარემო არის ერთ-ერთი ფაქტიურად ერთადერთი ძვირფასი რამ, რაც ოზურგეთში გვაქვს. და ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ მოსახლეობამ არ ვიცით გასაგება, თუ რას მოიცავს ეს პროექტი. არავის ჩვენთვის არ გაუცნია, არ შეუთანხმებია და არ ფაქტიურად არ ვიცით, რას უნდა ველოდეთ ამ პროექტის განხორციელების ხანს. გვაქვს აბსოლუტურად გაუგებარი მოლოდინი. შესაბამისად, ეს კიდევ უფრო გვიმსაბრებს პროტესტის გრძნობას. როგორც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის ზედამხედველობის სამსახურის არქიტექტურულ სამშენებლო ზედამხედველობის განყოფილების უფროსის მოვალეობის შემსრულებელმა გურამ შარაშენიძემ გვითხრა, ჭადრების გადაბელვა კანონიერად ხეების გაჯანსაღების მიზნით მოხდა. პირველი რიგში მოგეთ, რაც შეიძლება მოჭრასთან დაკავშირებით, ეს ანუ არ არის სიმართლე, იმიტომ რომ მოჭრით არ იჭრება აღნიშნული ხემცენარეები, ანუ ხეებზე მაქვს საუბარი სამ ძირ ჭადრის ჯიშის ხემცენარეზე, რომლის გადაბელვასაც ვაწარმოებთ ჩვენ, ანუ ჩვენი IP მომსახურების ცენტრი, მომსახურების სერვის ცენტრი. და შესაბამისად მოჭრაზე არ არის საუბარი, აღნიშნული სამ ძირ ჭადრის ჯიშის ხემცენარე არ მოიჭრება და შესაბამისად მოჭრაზე ზედმეტი არის საუბარი და გამომდინარე იქიდან უბრალოდ იბელება აღნიშნული ხეები. აი გადაბელვაც გამომდინარე იქედან, რომ ანუ გაჯანსაღზე თვითონ ხე, თქვენ თუ ნახეთ ადგილზე მოკლედ ქვემოთ პესტა სისტემასთან აღნიშნულ ხეებს აქვს, ესე რომ ვთქვათ, გამოფუტრული არის და ცეცხლი არის განანთებით და არ არის მოკლედ მდგრადი მიწასთან მიმართებაში და მოჭიდებარ აქვს იმდენად და ხე ძალიან მაღალი არის ალბათ ნახეთ ადგილზე და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ რეკომენდებული იქნებოდა უკეთესი, რომ აღნიშნული ხემცენარეები გადაგვებელა და როგორ სპეციალისტები ამბობენ, გაჯანსაღების გული, ხო, როგორ სპეციალისტები ამბობენ, ისე მსხვილად არის გადაბელილი, რომ ეს ხეები ვეღარ იცოცხლებს მაქსიმუმ ერთი წელი და შეიძლება გახმესო და შესაბამისად, როცა პროექტი არ ითვალისწინებდაო არც გადაბელვას, არც მოჭრასო, ეს გადაწყვეტილება არასწორად იქნა მიღებულიო და
ყველაზე კარგად იტანს მოკლედ ჭადრის ხე გადაბელვას და შესაბამისად მისთვის აღნიშნული ესეთი ფორმით გადაბელვა რეკომენდირებულია და მიზანშეწონილი არის. ეს ჭადრები საუკუნია ჩვენს ქალაქს ამშვენებს. ერთგვარი სავიზიტო ბარათია, რომელიც გურიელებისა და იაკობ მარის სახელს უკავშირდება. მათი მოჭრაკი საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინების გარეშე წარმოუდგენელია, რაც არ უნდა ფართომასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდებოდეს.